როგორ გიხდება ეს შემოდგომა? როგორ უხდები ლილისფერ კაბებს? გიტოვებ ამბორს, ვიდრე შენი ვარ. ვიდრე ამ გულში უკრავენ ქნარებს, გიტოვებ ძარღვებს, რომელშიც შენ ხარ. გიტოვებ ბაგეს, მე რომ დამბაგეს. გიტოვებ თვალებს, ორივეს შავებს. გიტოვებ სუნთქვას, შენით რომ სუნთქავს. მე შენ გიტოვებ ასტრების ბაღებს. Mă სიყვარულით გაგიღებ კარებს, ნუ მომკლავ ვიდრე ავის ასტრები. Genațoalebi, genațoalebi, genațoalebi.